იცები მეთხოვდა მიიღებ ტრენინგი დღეს ჟურნალისტებს ჩაუტარდათ მედიკოსებმა პაციენტების უფლებებზე და ექიმისა და პაციენტის ურთიერთობებზე ისაუბრეს ტრენინგი ფონდი და საზოგადოება საქართველოს დაფინანსებით ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო შეხვედრა იყო გამომდინარე იქედან რომ დღეს საქართველოში ძალიან ხშირად ირღვევა პაციენტის უფლებები და ჩვენ ჟურნალისტებმა მივიღეთ ინფორმაცია იმის შესახებ ამა თუ იმ სტატიისა და მასალის მომზადების დროს რა უნდა გავითვალისწინოთ რა უფლებებით უნდა ისარგებლოს პაციენტებმა და აგრეთვე მნიშვნელოვანი იყო ისიც რომ გავეცანით სტატისტიკა ამ კუთხით რა პრობლემები არის საქართველოში არის კომერციალიზაცია, მაღალი ტექნოლოგიების განვითარება, დაფინანსების სქემების მოახერხება, რაც ურთიერთობას პაციენტს ამდენ მოსახურების მიღებას და ძალიან მაღალი გასაშლება. ჩვენი მიზანია პაციენტის უფლებებში გაერკვიოს საზოგადოება და მოდი არის ის, რომელსაც შეუძლია ამ ინფორმაციის გამრავლება, მულტიპლიკაცია, გადაცემა საზოგადოებისათვის.